არ არსებობს ხელოვნება დამოუკიდებლობის და თავისუფლების გარეშე. ამ რაღაცის გარეშე ხელოვნება არის სიბინძურე და ის რყნის კი არ აძლიერებს, რყნის მასაც, ვინც უსმენს და უყურებს ამას პარტერიდან და რყნის მასაც, ვინც მას აღასრულებს სცენიდან. ახალი თეატრი იყო ამით ზუსტად ძლიერი, რომ არ ეპუებოდა არანაირ ბრძანებას და მხოლოდ საქმის, პროფესიის და ერთმანეთის და მაყურებლის სიყვარულით ქმნიდა იმ ახალ თეატრალურ პროცესს, რომელმაც უკვე დაამტკიცა, რომ არის წარმატებული. ამიტომ გვსჯიან ჩვენ ყველას ახალ თეატრთან და დავით დოიაშვილთან ერთად. არ გაჩერდება ეს ბრძოლა. დამოუკიდებლობის, თავისუფლების, ხელოვნების სიყვარული არის უკვდავი, როგორც არ უნდა შეავიწროვო, ის თავის გზას მაინც იპოვნის. რცხვენოდეთ მათ, ვინც სიყალბეს ჭამს და ვინც სიყალბეს აწარმოებს.